ცურა ბაბუა. ვერ ვიცადი? ვაგიცადი რა. ასე ასე. პანდემიის დაწყებისთანავე მთელ ქვეყანაში რო ქაოსი შეიქმნა და ინფორმაცია ვაკუუმში იყო მთელი ქვეყანა, მაგრამ განსაკუთრებით მაღალმთიან რაიონში, სადაც ხელმისაწვდომობა ნაკლებია, თუნდაც ინტერნეტის, ასევე რთული არ კვალიფიციურ მედიკოსებთან თქვა მჭიდრო კონტაქტი დაამყაროს იქ ავმა ცხოვრებმა და ამის გამო შეიქმნა ესეთ სიტუაცია, რომ ფაქტობრივად მთელ სოფლიოში ვაქცინაციის პროცესი დაიწყო და კარგი სტარტი აიღო და ჩვენთან იყო ფაქტობრივად განულებული ეს პროცესი, სადაც მაგალითად სოფელში 1 და 2 ბებო ცხოვრობს, რთულია ინფორმაცია მიიტანო ინტერნეტ მიმართვებით და ამიტომ გახდა საჭიროება, რომ მეგობრებმა გადავწყვიტეთ, რომ თავიდან ჩვენი ძალებით დაგვეწყო ხალხის ინფორმირება. Access-ის და USAID-ის მხარდაჭერით ავიღეთ გრანტი, რომელიც მოიცავდა ამროლაურის მუნიციპალიტეტის სოფლებში ხალხის ინფორმირებას და მათ დახმარებას ვაქცინის მისაღებად. მოიაზრებოდა როგორც ბროშურების გავრცელება, ასევე დავარიგეთ პირბადეები ამ პროექტის ფარგლებში შეძენილი. ამას გარდა მსურველებს ვარეგისტრირებდით, მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ ბევრი მოხალისე სხვადასხვა სოფლიდან აგვეყვანა, რომ მათ გზამკვლევობა გაეწიათ ჩვენთვის რეგისტრაციიდან მოკლედ ვაქცინის მიღებამდე და შემდეგ სახლში დაბრუნებამდე მთლიანად უზრუნველყოფდით. ფეხით ძნელი აქვს დამთავრდა მოხუცებული კაცის და ტაქსი თუ დაწახვიდე ფეხით ვერ ჩახვან. კომპიუტერი და ისეთი ტელეფონი ჩვენ არ ქონდა, რომ დარეგისტრირებულიყავით. პროექტის ფარგლებში გათვალისწინებული იყო 40 სოფლის კარდაკარ შემოვლა, თუმცა ითლიანად მთელი ამროლაურის მუნიციპალიტეტის სოფლები მოვიცავით, 56 სოფელი დავფარეთ კარდაკარ. რა შეეხება შედეგებს, თუ კი მაისი, ივნისი, ივლისის პერიოდში 500-ზე მეტიაც რა ჩატარებული ამროლაურის ჯანდაცვის ცენტრში, აგვისტოში და სექტემბერში ორივე თვეში 2000 გადააჭარბა. ის წვლილი, რაც შეეხება მოწყვეტილ სოფლებში ინფორმირებას და მათ დახმარებას რეგისტრაციაში, რა თქმა უნდა, ხმამაღლა შემიძლია ვთქვა, რომ არის ჩვენი დამსახურება და პროექტის დაწყებისთანავე ამოქმედა ჩვენთან ცხელი ხაზი, ნებისმიერ მსურველს შეეძლო დაერეკა და გაეგო თქვათ სიტუაცია. ხა პერიოდი იყო ისეთი, რომ თქვათ ზოგჯერ ვაქცინები არ იყო, ან რეგისტრაცია ფერხდებოდა. ამასთან დაკავშირებითაც პირდაპირ კონტაქტზე ვიყავით ჯანდაცვის ადგილობრივ წარმომადგენლებთან და ინფორმაციას გავცემდით. ცვლილება გამოიწვიეთ ის, რომ ინფორმაციის სწორად მიტანავთ სადეთ ადამიანებისთვის, რომლებიც არიან კომუნიკაციას მოწყვეტილები. პირველ რიგში ეგ იყო, რომ რეალურად მართლა ვიღაც ზრუნავს მათ ჯანმრთელობაზე. ჩვენ ვართ ცოდნის კაფეში, სიღნაღის მუნიციპალიტეტის ქალაქ წნორში. როგორც პანდემია დაიწყო, ფაქტობრივად ყველაფერი გაჩერდა. ყველაზე რთულ სიტუაციაში ამბობენ, რომ არიან სამოწვეთს გააცილებული ადამიანები, ყველაზე რისკ ჯგუფში არიან ესენი და უცებ ჩვენ ვიხვდით, რომ რა შეიძლება გავაკეთოთ ისეთი, რომ ამ ადამიანებს მართლაც მხარი დავუჭიროთ. Access მოგამოაცხადა მცირე მხარდამჭერი გრანტები ადამიანებისთვის, ვისაც მხარდაჭერა მართლაც ჭირდებოდათ COVID-ის დროს და თქვით, რომ ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ აუცილებლად. მაშინ გამოწვევა იყო ის, რომ ვაქცინა შემოვიდა, მაგრამ ადამიანები არ იცრებიან. ფაქტობრივად ხედავდით, რომ ჩვენს გარშემო ადამიანები იღუპებოდნენ, იმიტომ რომ ვაქცინას არ იკეთებდნენ. ჩვენ ავათავართ, რა ვიცი, ჩვენ თუ ავათავართ. თითოეული ადამიანის დარწმუნება, ვფიქრობდით, რომ იყო მათი გადარჩენა. მიხვდით, რომ ესეთი ადამიანები იყვნენ სოფლის ექიმები. ყველაზე მეტად ადამიანები, მითუმეტეს 60-ის გადაცლებულები, ვინც ენდობოდნენ და მინდა გითხრათ, რომ ძალიან გაამართლა ამ ამბავმა. ყველა ექიმთან მივედით სოფელში კარდაკარ და აუხსენით ჩვენი სიტუაცია. მე მახსოვს, რომ აი პირიქით თქვენ ახლა ჩვენ საქმეს აკეთებთ და მოდი ახლა ჩვენ სოფელს მივხედოთ. ესეთი მიდგომა ჰქონდათ ექიმებს. დავდიოდით წვიმაში, ქარში, ჩვენი გუნდის წევრებით, იმიტომ რომ ეს არ იყო პროექტი, ამ შემთხვევაში ეს იყო რაღაც მისია, თუ როგორ უნდა გადაგვერჩინა 60-ის გაცრებული ადამიანები. ტრიალებაში ექიმები იყვნენ 4 სოფელში, მაგრამ მოხალისეები და მათ შორის მე და ჩემი გუნდის წევრებიც ვიყავით სიღნაღის მუნიციპალიტეტის აბსოლუტურად ყველა სოფელში. იმ დროისთვის, როდესაც დავიწყეთ პროექტი, ჩვენს რეგიონში, ჩვენს მუნიციპალიტეტში მხოლოდ 3% იყო ვაქცინირებული. თლიანობაში 250 ოჯახში შევიდნენ და 130, შეიძლება უფრო მეტიც, უკვე თანახმა იყო აცრაზე იმ მომენტისთვის. ჩვენვე ვუზრუნველყოფდით მუნიციპალიტეტამდე ან ვაქცინაციის ცენტრამდე მათ ტრანსპორტირებას, ან ყველანაირად ცდილობდით, რომ როგორმე მათთვის მხარი დაგვეჭირა. მოხალისეობას დიდი ძალა აქვს და ამაში დავწმუნდი. ძალიან ბევრი ადამიანი მოყვებოდა და რეალურად ძალიან დიდი შედეგი დავდეთ.
სწორი ინფორმაცია გადავეცით აცრასთან დაკავშირებით. და ბევრი ფიქრობ, რომ ბევრი ადამიანის სიცოცხლე გადავაჩნეთ. ჩვენ ჯგუფი უკვე 2 წელია მუშაობს ახმეტისა და ქედის მუნიციპალიტეტის მასშტაბებთან. პანდემიის დასაწყისიდან აქტიურად უჭერდით მასშტაბებს სხვადასხვა მიმართულებით და როდესაც ვაქცინები შემოვიდა, დავინახეთ, რომ თავად მასშტაბებშიც იყო ცნობიერების ნაკლებობა ვაქცინების მნიშვნელობაზე. იქიდან გამომდინარე, რომ მასშტაბები თემის ლიდერები არიან და შესაბამისად მათთვის სწორი ინფორმაციის მიწოდება ნიშნავს, რომ შეუძლიათ მათ გაავრცელონ თემის სხვა წერებთან, გადაწყვიტეთ სწორედ მათთვის მიგვეწოდებინა ვაქცინის შესახებ ინფორმაცია და შემდეგ ჩაგვერთო ისინი სხვადასხვა კამპანიებში. Access პროექტის ფაგლებში ვიმუშავეთ აგვისტოსა და სექტემბრის პერიოდში. პროექტის სახელწოდება იყო მასშტაბები ვაქცინაციისთვის. ვინაიდან და რადგანაც ჩვენ მასშტაბებს ხედავდით როგორც თავიანთი თემის ლიდერებს, გვინდოდა რომ არ ყოფილიყო ტიპიური ტრეინინგები და სემინარები, გვინდოდა რომ ეს ყოფილიყო მათი შესაძლებლობა პირველ რიგში გადამოწმებული და ზუსტი ინფორმაცია მიეღოთ ვაქცინაციის პროცესის შესახებ და რაც მთავარია ეს ინფორმაცია კარგად შეფუთული და იოლად გასაგები მიეტანა თავიანთ თემებში. მე ვარ ახმეტის მუნიციპალიტეტის სოფელ მაღრაანის საჯარო სკოლის ქართული ენისა და ლიტერატურის პედაგოგი. უამრავი არასწორი ინფორმაცია ვრცელდება საზოგადოებაში ყოველდღურად, რაც ხელს უშლის იმას, რომ აი ვაქცინაციის პროცესი არ მიმდინარეობს იმ ტემპით, რა ტემპითაც უნდა მიმდინარეობდეს. არ შეიძლება არსებობდეს ვაქცინის სახით მედიცინაში ასეთი მძლავრი იარაღი, რომ დავამარცხოთ პანდემია და ზოგადად COVID-19 და ჩვენ ის არ გამოვიყენოთ. მგონია, რომ ნუ არ იქნებოდა სწორი. ძალიან ბევრი ადამიანი თამამად ვიტყვი, რომ მენდო დამიჯერა და დღესაც კმაყოფილია, რომ ნამდვილად მიიღო ეს გამოწვევა სიახლე. პროექტში ჩართული იყო 30 მასწავლებელი, 2000-ზე მეტ ადამიანს მივწვით. ეს კამპანიები იყო საინფორმაციო ხასიათის, მასწავლებლები ხვდებოდნენ როგორც ონლაინ შეხვედრების მეშვეობით მშობლებს, სხვა მასწავლებლებს, მოსწავლეებს და აწვდიდნენ ინფორმაციას COVID-19-ის ვაქცინებთან დაკავშირებით. შემდეგ ეხმარებოდნენ რეგისტრაციის პროცესში, ასევე ტრანსპორტირებაში ხანში შესულ ადამიანებს, რომელსაც არ ჰქონდა საშუალება, რომ გადაადგილებულიყო და მისულიყო ვაქცინაციის ადგილას. იმ ადამიანების ჩართულობა ამ პროცესში, ვისაც აქვს ეს სწორი ინფორმაცია, ძალიან მნიშვნელოვანია, რათა ეს შიში დავამარცხოთ და ვიბრძოლოთ ადამიანების სიცოცხლისთვის.